მოგესალმებით თინა, მადლობა. მოსულისთვის ბუნებრივი მთელი ყურადღება ახლა არის ბრიუსელისკენ და რაც ხდება იქ, მაგრამ მაინც მინდა დავიწყო ირაკლი ყობახიძის განცხადებით, ვიდრე გვეცოდინება გზავნილები მთავარი, რაც იქნება ამ პრესკონფერენციაზე. ყობახიძე, რომელმაც ჩამოთვალა ოპოზიციის რიგებში, დაითვალა გუშინ კრიმინალები და გამყალბებლები. რას ემსახურებოდა ეს განცხადება, რა იყო მიზანი, რაზე იყო გათვლილი თქვენი აზრით? სხვადასხვა პასუხი შეიძლება იყოს. Მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. უკვე მე რამდენი დღეა ძალიან ისეთ მწვავე კონტექსში გვიწევს ოპერირება. ნორდიკული დისციპლინის ადამიანმაც კი შეცვალა საკუთარი მოგზაურობის თარიღები, იმიტომ რომ ევროკავშირი ძალიან კარგად ხვდება, რომ ახლა მართლაც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია, რომ ეს მოლაპარაკების პროცესი დასრულდეს შეთანხმებით. ამიტომ გუშინდელ მცდელობას კობახიძის მხრიდან ამ აგრესიული რიტორიკით მე აღვიქვავ, როგორც რაღაც მოლაპარაკების ჩაშლის მორიგ მცდელობად, იმიტომ რომ ძალიან ბევრ სხვადასხვა მომენტში ვნახეთ ქართული ოცნების მხრიდან იმის მცდელობა, რომ აეყირავებინათ მოლაპარაკების მაგიდა და სხვა ვერ წარმომიდგენია, რა შეიძლება ემსახურებოდეს მისი ამგვარი რიტორიკა. არ ვიცი, საომარი მოქმედებების დროსაც კი, როდესაც ის დროებით წყდება და მხარეები ჯდებიან მოლაპარაკების მაგიდასთან, რაღაც ელემენტარული ცივილურობის ნორმებს ინარჩუნებენ მხარეები იმისთვის, რომ მოლაპარაკება გახდეს შესაძლებელი. ამიტომ ღარიბაშვილს როცა კითხეს პლებისციტზე, გუშინ თავი არის და არ ქონდა რაღაც კაფე ოპოზიცია თქვა, რომ სხვა დროს შემდეგ გისაუბრებს ამ თემაზე. ეს აზრთა სხვადასხვაობებიც რა მოლოდინს, უბრალოდ ტონში, ლექსიკონში სხვადასხვაობები. იცით რა არის აზრთა სხვადასხვაობა? დიდად მნიშვნელოვანი ქართულ ოცნების შიგნით არ არის, იმდანაც რამდენადაც ეს ადამიანები გადაწყვეტილების მიმღების სუბიექტები არ არიან. მაგალითად, ოპოზიციაში ყველა პარტია საკუთარ თავს წარმოადგენს, ასე ვთქვათ, ხო? ერთი ნაციონალურ მოძრაობას ყავს თავმჯდომარე, რომელიც გასაგებია, რომ ახლა საპრობილეშია და ბიძინა ივანიშვილის პოლიტპატიმარია, მაგრამ ის პოლიტსაბჭოს თან და დამფუძნებელ თავმჯდომარესთან ერთად არის გადაწყვეტილების მიმღები პირი, ხო? ასევე შეგვიძლია ვთქვათ ყველა სხვა პარტიებზე. მაგრამ ქართულ ოცნებაში ამგვარი გადაწყვეტილების მიმღები, ორგანოები და პირები არ არსებობენ, იმიტომ რომ ისინი მთლიანად არიან დამოკიდებული ბიძინა ივანიშვილზე. ხოლო ბიძინა ივანიშვილი საბოლოო ჯამში გადაწყვეტილებას მიიღებს იქიდან გამომდინარე, თუ რამდენად ადეკვატურად აღიქვამს იმ ფას, რომლის გადახდაც მას მოუწევს მოლაპარაკების ჩაშლის შემთხვევაში. როგორც მეუბნებიან, რამდენიმე წუთში უკვე დაიწყება პრესკონფერენცია და ამაზეც კითხავთ. მოკლედ, მოლოდინი განწყობა, რომელიც შექმნა უცნება, მიყო ასეთი, რომ სავსახელებით ჩავიდა ღარიბაშვილი ბრიუსელში, რა შეიძლება და იგულისხმებოდეს აი ასოცირების დღის წესრიგით გათვალისწინებული კანონების დაახლოება ევროპულთან? ანუ ეს ყველაფერი რამდენად შეიძლება ჩაითვალოს პროგრესად იმ კონტექსტში და იმ პრობლემების ფონზე, რაც არის პარალელურად? ხო, მე მგონი ვიზუალშიც რაღაცა ოროსანი მოსწავლის პოზაში რო ვიხილეთ ირაკლი ღარიბაშვილი გუშინ, ამ ვიზუალშიც ძალიან კარგად ჩანდა რა შინაარსი შეიძლება ჰქონოდა იმ შეხვედრებს, რომელიც მას ჰქონდა. რა თქმა უნდა, დარწმუნებული ვარ, რომ ეს იყო ძალიან მძიმე შეხვედრები და ევროპული საბჭოს პრეზიდენტს მოუწია, რომ კიდევ ერთხელ შეეხსენებინა მათთვის, რომ ევროკავშირის მოქალაქეების გადასახადების გადამხდელების ფული ამ ქვეყანაში იმიტომ არ იდება, რომ აქ ხდეს მთლიანად ხელისუფლების უზურპაცია, სასამართლო გამოიყენონ პოლიტიკური დევნის ინსტრუმენტად, პროკურატურა იყოს მიტაცებული, პარლამენტს არანაირი უფლებამოსილება და პოლიტიკური წონა არ ჰქონდეს. თქვენ გახსოვთ ჯოზეფ ბორელის სიტყვები პარლამენტში დებატების დროს, რომ ევროპის კავშირი ძალიან დიდ ფინანსურ რესურს დებს ძალისხმევასთან ერთად, პოლიტიკურ ძალისხმევასთან ერთად საქართველოში და რა თქმა უნდა, მათი მოლოდინია, რომ ეს ფინანსები მოხმარდება დემოკრატიული ინსტიტუტების განმტკიცებას და არა იმას, რასაც ხედავთ. ამიტომ ეს მოლაპარაკება მართლაც ისტორიულია, იმიტომ რომ მასზე არის ჩამოკიდებული საქართველოს ევროპული ბედი. ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ ამ კონკრეტული პოლიტიკური კრიზის განმუხტვა, იმიტომ რომ ყველა ძალიან კარგად ესმის, რომ თუ ამ სპირალში კიდევ უფრო ღრმად შევიდა საქართველო, უბრალოდ ჩაეხერგება გზა ევროკავშირისკენ. ვიდრე დაიწყება პრესკონფერენცია, მოვასწრებ კითხავთ ალიკო ელისაშვილზეც, რომელიც პარლამენტში ერთ-ერთი ყველაზე ოპტიმისტი იყო, დღეს ასე გამოვიდა, მოვლენაბას ატწავლენ და მაქვს ინფორმაცია, რომ აქტიურად მიდის პოზიციათა გაცვლა გამოცვლა, ასეთი იყო მოკლე შინაარსი მისი განცხადების. თქვენ კომენტარი არის საინტერესო. ხო, ძალიან სამწუხაროა, ძალიან სამწუხაროა, რომ თავად მან არის სურვა, რომ ყოფილიყო ოპოზიციის ნაწილი შეთანხმების დროს, იმიტომ რომ ეხლა მას ვერ მოვიაზრებთ ოპოზიციის ნაწილში, თუმცა მისასალმებელია ის, რომ ის პოლიტიკური ძალები, რომლებიც რეალურად ოპოზიციაში არიან, არიან ძალიან მტკიცე და არიან ძალიან ერთიანი საკუთარ პოზიციებში, სრულიად უნისონში ვსაუბრობთ ჩვენ მოლაპარაკების მაგ
გადიდის ერთ მხარეს, იმასთან დაკავშირებით, რომ აუცილებელია პოლიტპატიმრების გათავისუფლება, გულისხმობთ ნიკა მელიას და გიორგი რურუას, ასევე ვადამდელი არჩევნების ან ვადამდელ არჩევნებამდე მისასვლელი რაიმე ინსტრუმენტის ჩადება იმ 6 პუნქტიან დოკუმენტში, რომელიც პრეზიდენტ მიშელმა დადო მოლაპარაკების მაგიდასთან. და ეხლა თქვენ ახსენეთ, რომ ზვია დაძიმბაია უნდა შემოგიერთეთ ერთ-ერთ სტუმრად, რომელიც სხვა შორის სწორედ იმ სასწავლებელში სწავლობდა, მათ შორის მოლაპარაკების ტექნიკა, სადაც მე მაქვს დამთავრებული მაგისტრატურა და მოლაპარაკების ტექნიკის უმთავრესი პრინციპი არის ის, რომ ყველამ საკუთარი პოზიციები უკანა პლანზე უნდა გადადოს და წინ უნდა წამოწიონ ინტერესები. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და ამ შემთხვევაში ინტერესი რა არის? ამ შემთხვევაში ინტერესი არის ის, რაც შეიძლება რომ გვაერთიანებდეს ყველა მხარეს, მიუხედავად ჩვენი პოლიტიკური კუთვნილებისა, იმიტომ რომ გვესმის, რომ ეს არის ქვეყნის ინტერესი და რომ ქვეყნის ინტერესში უმთავრესად ახლა შედის ამ პოლიტიკური კრიზისის განმუხტვა. ხოლო განმუხტვის მექანიზმად, რომ ყველა ნორმალური დემოკრატიული ქვეყანა სწორედ ვადამდელ არჩევნებს იყენებს, ესეც ფაქტია, ეს არის აპრობირებული მეთოდი და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ახლა მთლიანად იმაზეა დამოკიდებული, რამდენად გაიაზრებს აი ამ კონიუნქტურას ბიძინა ივანიშვილი და შესაბამისი პოზიციით გამოაგზავნის მომლაპარაკებლებს მომლაპარაკების მაგიდასთან. თინა ბოკუჩავას უსმენდით პირდაპირ ეთერში ნაციონალური მოძრაობის